Remita colegi opoziției foro, acți care n-ați hotărât și șemprăși să se amână să se meni, ubrare să vizit, dar nu pargiatul, modvineva, șpiconie, ho, batoneba, თქვენი საუბრები შეგიძლიათ გააგრძელოთ პარლამენტის დარბაზის გარშემო და ხმაური პლენარულ სხდომაზე რიგი საკითხების განხილვას მოხდა ქვეყანაში არსებულ კრიმინოგენურ მდგომარეობაზე იმსჯელეს პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრეს. პირველი განცხადება გიორგი ღვინიაშვილმა გააკეთა, იგი ბარბარე რაფალიანცის საქმის გამოძიებას ითხოვს. ხელისუფლებაში მოსული ქართული ოცნების შინაგან საქმეთა მინისტრი, დღევანდელი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ვარებაშვილი საზოგადოებასთან დებს პირობას, რომ ორი კვირის ვადაში ამ საქმეს გამოიძიებდა, მაგრამ ჩვენ როგორც ვხედავთ, 2 წლის თავზე ეს საქმე გამოუძიებელია. ქუჩით ელეკრანებზე გამოჩნდა ქალბატონი, რომელმაც პირდაპირ მიუთითა ქართულ ოცნებაზე, რომ ბარბარე რაფალიანცის პრობლემაში მონაწილეობა აქვს მიღებული ამ ორგანიზაციას. მინდა შეგახსენოთ, რომ ეს ადამიანი იყო ქართული ოცნების ადვოკატი, ქართული ოცნების ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის წევრი, ბარბარე რაფალიანცის ოჯახის ადვოკატები არ უქირავებია. ეს ადამიანი მივლინებული იყო ქართული ოცნების მიერ ბარბარე რაფალიანცის ოჯახში და როგორც ის განმარტავს, ვარვა ხატრიძესთან ერთად, რომელიც დღეს გენერალურ ინსპექციაში მაღალთანადოებას იკავებს, ჯანხარაშვილთან ერთად, რომელიც არის პრემიერ-მინისტრის ნათესავი და ის იყო გენერალური ინსპექციის უფროსი. დავალებული ჰქონდათ მას, რომ ეს საქმე არ გახსნილებო. ბუნებრივია, ამის შემდეგ ეჭვი უფრო იზრდება და მყარდება, რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებულია ქართული ოცნება. მე მინდა გითხრათ, რომ მე არავის არ ვარდებ ხელს. მე მინდა მოგიწოდოთ და დღიდან ამ ფაქტისა მე მოვიტყო ამ საქმის გამოძიებას. იმათა ვაიეხლა ჩვენთან ერთად პროკურატურას იქნება თუ საკომუნიკაციო ორგანოებს, რომ ეხება სამუდამოდ ამ საკითხს დაუშვათ წერტილი. ეს უნდა იმდენი დაგროვდა ბატონო მუსაციკლაურო, რომ ანდაგროვება არასოდეს აფრები. იმდენი დაგროვდა თქვენიც ხარჯის განმავლობაში, მარტოობის განმავლობაში. ჩვენ გაცხოვებით ჩვენ რომ ვიყიდეთ ფათაშობის ისმენთ თქვენ ამ მნიშვნელობას